დის ირჩევს ხაშური. Xașuri este majoritarul candidatat irceus calz. Mă mi-chiar iar odisat s-a ambovit rom regiune birce men calz. Aram xalod regiune bim. Mă mi-chiar iar odisat s-a ambovit rom xbelgan. Sădat mati xma xma magla ismis. Calz biari anacti ura biari zalian zalian magari. Ce să vă mișcăt calz gan să cutrebi dulcemat Europ. Este aris mișnulovani ambavi. Cabotoni zogada vidre cabotoni ato ce este zogada omam de unda pitrat rom. Ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ პოლიტიკა ადამიანებს კეტავს და მათი ცხოვრება რაღაცნაირად დახურული ხდება ავტომატურად. თითქოს რაღაც ჩარჩოებში ჯდებიან და რაღაც ამბების მოყოლა არასწორ ტონად მიაჩნიათ. აი მე მაგათად ბევრი პოლიტიკოსი ვიცი რომ აი არ მალაპარაკო ამ თემაზე რა და ისინი ფიქრობენ რომ თუ კანონს განიხილავენ თუ რაღაც საგარეო ვექტორზე ისაუბრებენ ეს არის მხოლოდ მნიშვნელოვანი მისი ამომრჩევლისთვის და მაყურებლისთვის. Არა. Am omrčavals da maqurabals a interesebs qvelaperi politikosebis shesakheb. Qvelaperi da gansakutrebit is rats archas. Kho da memixaria rom Nato Chxeidze aghmochta is mis dakhtanxta moeqola. Tu mravolzmiani lodini shemdeg rogor gaachinia shvili da rogor sheuqvarda misi studenti. Ოჯახში არასოდეს არც ერთი საბჭოური დღესასწაული არ აღნიშნულა არანაირად. Мама ჩემი ოთარ ჩხეიძე წერალი საკმაოდ გვიან დაცოლ შვილდა და мама უკვე 40 წლის იყო მე რომ მეყოლე. Იყო მოლოდინი იმისა, ასე ვთქვა, დედას მოლოდინი იყო იმისა, რომ გადაასახლებინო ოთარს და რა კარგია რომ მე მოწონვარო, რომ მეც გავყვები გადაასახლებაში, ეს რაღაც დეკაპრისტების რომანტიკა ქონდა დედას, მაგრამ მე არც мама გადაასახლეს და დედასაც არ მოუწია ამ წასვლა. ჩემი ექიმობა ფაქტობრივად არის მამას გადაწყვეტილება. Mama თქვა რომ ამბავს ერა კითხვა ყოველთვის ეცოდინება ამნაირად აღნიშნა ასე ვთქვა ჩემი გადათლებულობა გარკვეულ წილად და რადგან კარგად სწავლობს და ფიზიკა ქიმია კარგად იცის მოდი და რაიმე პროფესია კონდეს სწორედ აი მკიდეებზე იყო მოწყობილი ასე ვთქვა ტრიბუნა იქ თავში იდგნენ სამაგალითო სტუდენტები გვესაუბრებოდნენ თუ როგორი კარგი აქაურობა და როგორ უნდა ვისწავლოთ იმისათვის რომ მე ჩვენ მოგვიწიოს იმ ტრიბუნასთან ყოფნა. Ამ ინსტიტუტში გარდა იმისა რომ გავიცანი ჩემი მეგობრები, გავიცანი ჩემი მეუღლე ზაზა ოქუაშვილი. ფაქტობრივად ზაზა იყო ჩემი სტუდენტი. Მაგრამ სულ 3 წელიწადია, განსხვავება ჩვენ შორის ბევრი არ არის. Ზაზა იყო ის ადამიანი, რომელმაც შეძლო, რომ გადმოელახა ყველანაირი დაბრკოლება, რომელსაც მე ვქმნიდი ჩემს გარშემო. 96 წელს დავქორწინდით, მას შემდეგ ბევრი წლები გავიდა, აგერ გამოდის 34 წელი. 12 წელი არ ყავდა შვილები და 98 და 2000 წლებში დაიბადნენ ჩემი მშობლიანი ვაჟები. აბა როგორ არის თქვენი საქმე? იგებთ, აგებთ? ცოტა დაიძაბა. დაიძაბა, მაგრამ იგებთ. თავი ეგ არის. ორივე ვერ მოიგეთ, ერთმანე მოიგეთ. ორივე უნდა მოიგოთ. ან ყაიმზე შეთანხმდეთ, ძმები ხართ. მეცნიერება მივიდა იქამდე, რომ აღმოაჩინოს ის პატარა უზუსტობები ორგანიზმში, რომელსაც გამოასწორებს და დაიბადება ახალი სიცოცხლე, იმიტომ რომ ოჯახისთვის ძალიან დიდი ტკივილია. ჩემ შემთხვევაში 8-ჯერ მოხდა ეს ხელოვნური ჩარევა, იმიტომ რომ რთულია, მით უმეტეს მაშინ ადრე, ეხლა დაიხვეწე ეს მეთოდები. როდესაც მივედი კლინიკაში, იქ მითხრეს ასეთი რამ: აუცილებლად უნდა კონდეს 3 რამ. ეს არის თანხა, ეს არის ფსიქოლოგიური განწყობა და ეს არის ნებისყოფა. მე იმდენ ხალს ველოდებოდი შვილებს, რომ
და ისეთი ნატრა მქონდა ამისი, რომ ნატრის ასრულება არ იყო რაღაც რაღაცა მოულოდნელობა. თითქოს ვიცოდი, რომ ეს ასეც უნდა ყოფილიყო და უკვე როდესაც მოფრიდნენ ჩემი ვაჟები, ჩვეულებრივი ამბავი იყო, ეს ხომ ასეც უნდა ყოფილიყო. Და შევეცადე, რომ ბავშვებისთვის ეს მეთქვა მაშინ, როდესაც მათ იციან საერთოდ, ადვილად გაიგებენ უფრო სწორად. Magra mai ești răgătită, ცოტა განიცადეს და მომავალისთვის უნდა იყოს ადამიანი ყველა და ეს მომავალი არის ოჯახი, ეს მომავალი არის ბავშვები. Და მე უკვე გიო, ეს უკვე გიოა. Აი ეს თანკაია, წარწერები. Ცეკვა გინდათ? Მე ვფიქრობდი, რომ სირთულე უნდა დასცლიო, იმიტომ რომ ცხოვრება არის სირთულე და თუ ამას მოერიდე, გამოდის რომ არც ცხოვრობ ქვეყანაზე.